Occupable Abkhazetshi gardatsvlil 28 წლის ირაკლი კვარაცხელია საკუთარი სახლიდან იოანე ნათლისმცემლის ტაძარში ეკლესიაში გადაასვენებენ. Ახლობლების ინფორმაციით ირაკლი კვარაცხელია სენაკში დედის გვერდით დაკრძალავენ. Გუშინ გარდაცვლილის ნათესავებს შერიგებისა და თანასწორობის საკითხებში სახელმწიფო მინისტრმა ქეთიცე ხელაშვილმა მიუსამციმრა. Პანაშვიძე მივიდა ოკუპანტების მიერ მოკლული გიგა 402-ის დედაც. Ირაკლი კვარაცხელია გალის რაიონში ნაბაკების სამხედრო ბაზაზე 12 მარტს გაურკვეველ ვითარებაში გარდაიცვალა. Წინა დღეს ის დააკავეს. Აფხაზეთის დეფაქტო ხელისუფლების ვერსიით ირაკლი კვარაცხელიამ თავი მოიკლა. Თუმცა გარდაცვლილის ნათესავებს გავრცელებული ვერსიის არ შეერათ. Ისინი არც კვარაცხელიას ავადმყოფობის შესახებ გავრცელებულ ინფორმაციას ადასტურებენ. Დედა ბედია გამძლელები ვიცხნენ იქ და იქ მაგენთან ბიზამისი და მაგენთან ერთად დაიგზავნა. ხმარება რომ ყველანაირად ვერცულა თავრობა და ყველაფერი და ყველაფერი გუნდადიან იმას რაც არის საჭიროება რასაც იყოს. Სენაკის იოანე ნათლისმცემლის საკათედრო პლაზაში ორასული ირაკლი კვარაცხელიას გადარი მის უცნობი ზაუნეტარესობის უბედ საქართველოს საპატრიარქოს პატრიარქის ილია მეორის და სულიერ საქართველოს კათოლიკოს პატრიარქის სტაფის მოსავლის მოწყობილებით მას ეს წესი აიგო და ყველა ის წესი და იგი შეუსრულდა რაც ყველა მართლმადიდებლის სიანისთვის არის საჭირო. ძალიან დიდი ტრაგედია არის, ძალიან დიდი განსასწრებელი არის არამარტო ჩვენი ქალაქისთვის, არამედ სულიერ საქართველოსთვის და კიდევ ერთხელ თითოეულ ქართულ სოციალურ ირაკლის გადაცვლების.